ახლა ბატონებო, მე თავს უფლებას მივცემ თქვენ წინაშე წავდგე მოხსენებით, რომელსაც მე უწოდე სად არის საქართველო. ეს არის კითხვა, რომელიც ჩვენს წინაპრებს დიდი ხნის წინ აქვს დასმული. მაგალითად, შუა საუკუნეების ერთ-ერთი ქართველი ავტორი ამბობს, რომ ყურესა ამასა ქვეყანასა ვარდო, ამბობს. ესე იგი, სადღაც ვარდო საქრისტიანის ყურეში მოქცეულიო და არ ვეკუთვნით მთლიანად და არ არის ის, ესე იგი, პოლიტიკური მფარველობა ჩვენზე, რომელიც არ ცენტრალურ საქრისტიანო ქვეყნებსო. ეს წუხილი, რომ საქართველო არის სადღაც იქ, სადღაც ის არ უნდა იყოს პოლიტიკურად, ქართველებს მუდმივად ჰქონდათ. მაგრამ ჩემი დღევანდელი მოხსენების მიზანი არის შემდეგი. პირველი, გითხრათ, რა არის ევროპა, თქვენ ეს კარგად შეიძლება იცით, მაგრამ კონცეპტუალურად როგორ მესმის ეს, რა არის, რას გვთავაზობს ევროპა, როგორ შეიქმნა ეს ევროპა და რა არის ის საზოგადოება დღეს, რომელშია ცხოვრობ და რა რესურსები აქვს ჩვენს ქვეყანას იყოს ევროპული ოჯახის, ევროპული საზოგადოების წევრი. თქვენ ყველას კარგად მოგიყვეთ, ეს არის ევროკავშირის რუკა, მასში შედის 27 ქვეყანა, აქედან 17 ქვეყანა მოიხსენება გაერთიანებული გახლავთ ერთიან სავალუტო გაერთიანებაში, მათ აქვთ ესე იგი ასე მოიხსენებათ ერთიანი ვალუტა, ევრო. სახით ეს უბრალოდ რუკა გახლავთ. აქვე ხედავთ, რომ ჩვენი ლამაზი ქვეყანა, რომელსაც შეიძლება 30 გრადუსი ტემპერატურა და სხვაში განაობა შეიძლება და შეკურია ყოველი მაგრით, რასაც შეიძლება ადამიანს უძე ქართულად და აჭკოს ადამიანს, არ არის ევროკავშირი და მისი ჩვენ არაბართ აქ წარმოდგენილები ამ რუკაზე. უბრალოდ შეგახსენებთ მნიშვნელოვან თარიღებს, რომელიც წინ უძღოდა ევროკავშირის შექმნას. 1957 წელს საფრანგეთმა, იტალიამ და ბენელუქსის ქვეყნებმა ხელი მოაწერეს ხელშეკრულებას, რომლის მიზანი იყო გაეუქმებინათ საბაჟო საზღვრები. და როცა მე გახვით გერმანიაში 1957 წელს, დიდი სიამაყით ნაჩვენა ჩემმა ხელმძღვანელმა პროფესორმა, რომ აი აქ იყო საზღვარი და ახლა გადავიდა ყოველგვარი საზღვრის გარეშე და ჯერ კიდევ იდგა აი ძველი ეგრეთ წოდებული ბუტა, რომელიც მიაჩნდა, რომ ბელგიასა და დაუშვათ ჰოლანდიას ან უმიჯნავეთ ქვეყანაშორის საზღვარს იყო რაღაც საზღვარი, რომელიც ხელშუშვიდა საქონლისა და მოძრაობას და ადამიანების გადადინებას ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში. და თქვენ მოიხსენება მასტერის ხელშეკრულების შესახებ პრობლემას შექმნა ის გაერთიანება, რომელსაც ევროკავშირი. მაგრამ მე ამით არ მინდოდა დამეწყო. მე მინდა დავიწყო ძალიან ძველი ტექსტი, პავლე მოციქულის წერილი გალატელთა მიმართ, 3:28. ამ პატარა ესე იგი წერილში, შედარებით მცირე წერილში, ეპისტოლეში, როგორც მას ქვია, მოგეცემა პავლე მოციქულის მრავალი ეპისტოლეა დაწერილი. ამ ეპისტოლეში პავლე მოციქული ამბობს: უკვე აღარ არსებობს არც იუდეველი და არც ბერძენი, არც მონა და არც თავისუფალი, არც მამრი და არც მდედრი, ვინაიდან თქვენ ყველანი ერთი ხართ ქრისტე იესოში. ეს გამონათქვამი გახლავთ ის გამონათქვამი, რომელსაც ევროპული ცივილიზაცია მისდევს დღემდე. ამ ციტატაში ჩანს ერთი რაღაცა, რომ პავლე მოციქული, როგორც ქრისტიანი, სთავაზობს კაცობრიობას უნივერსალურ მოდელს თანაცხოვრებისას, სადაც ის ეუბნება, რომ ჩვენი ეროვნება, ეს ძალიან მოსაკვირია ქართველისთვის და ძიმე გასაგები სხვათა შორის, რომ ჩვენი ეროვნება, ჩვენი ენაც კი და ჩვენი იდენტობა, რომელიც საუკუნეების მანძილზე არის კონსტრუირებული, არის დროებითი ტანსაცმელი მხოლოდ და უფალი, როცა ჩვენ მოვხვდებით, არ იკითხავს: ქართველი ხარ თქვენ? ან რუსი ხარ? ან გერმანელი ხარ? ამას კი არ იკითხავს, არამედ იკითხავს იმას, ვინ ხარ შენ როგორ პიროვნება. ამიტომ ეს არის ის უნივერსალისტური მოდელი, რომელიც ქრისტიანობამ შესთავაზა კაცობრიობას, პავლე მოციქულის ამ სიტყვებით, სადაც ყველა ადამიანი თანასწორია ღმერთის წინაშე და ევროპული ცივილიზაცია მისდევს ამ სიტყვას ოღონდ სხვა კონტექსტში. ეს კონტექსტი გახლავთ კანონის წინაშე ყველა ადამიანის თანასწორობა, მიუხედავად მისი რასისა, წარმომავლობისა, სქესისა, პოლიტიკური გემოვნებისა თუ სხვა ასგვარი მსგავსი ღამისა. ესე იგი, მე მის თმამიდა, რომ აი ამ ქრისტიანული გამონათქვამის, რომლის არსებობ ქრისტინაშა, ღვთის მადლის თანაბრად მოფენილობა ყველა ადამიანისათვის, აი ამ ქრისტიანული რელიგიური იდეის საერო სეკულარული წაკითხვა მოხდა ევროპაში და ჩვენ ევროპაში მივიღეთ ის, რისკენაც ახლა ჩვენ მივიღეთ. ეს არის კანონის უზენაესობა, მაგრამ არა პოლიტიკის კანონის, არამედ ლიბერალური, დემოკრატიული კანონმდებლობის უზენაესობა ადამიანზე და ადამიანების მონაწილეობა ქვეყნის განადგურებასა და კანონის გამოყენების პროცესში. ახლა მე მითხრა ერთი პიროვნება წარმოგიდგინოთ ძალიან ძველი დროიდან. თქვენ ხედავთ ესპანელ თეოლოგს. 1483-1548 წლებში მოღვაწე თეოლოგს. ეს იყო ფრანცისკო დე ვიტორია.
თქვენ დააგვირდით საუბრებს და რაგანაც თქვენ გადაგაქცეთ საქართველოს ისტორია, მე და გაიხსნოთ საქართველოს ისტორიის შესაბამისი ეპიზოდები. ნახეთ როგორ აზროვნებენ ევროპაში. აი ეს ადამიანი, მოგეცნებათ, კოლუმბს 1492 წელს აღმოაჩინა ამერიკა. და ამერიკა ექსპანსია მოხდა ამერიკაში ევროპელების მოხდა კულტურული და პოლიტიკური დაახლოვა იმ ხარის, იმ კონტინენტის და დადგა ერთი მნიშვნელოვანი კითხვა. კი, მაგრამ ადამიანები, რომლებიც სამხრეთ ამერიკასა და ჩრდილოეთ ამერიკაში ცხოვრობენ, რომლებიც არ არიან ბიბლიაში მოხსენიებულები, ხო? ბიბლიაში მოხსენება ბართომობა და ასე შემდეგ მოხსენიებულია და ქართველები ძვენ ჩვენს წინაპრებს იქ და ამბობენ, რომ არიან ქართველები მოხსენიებული და ცხოვრობენ. ეხებათ თუ არა მათ იგივე კანონი ქრისტიანული თანაარმობის, ძმობის, თანასწორობის, რაც გვეხება ჩვენ ქრისტიანებს. და იმართება დისკუსია ამ თეოლოგსა და ფილოსოფოს შორის, ერთ-ერთ ფილოსოფოს შორის, სადაც ფილოსოფოსი ამტკიცებს, რომ ისინი არ არიან ადამიანები და ამიტომ ჩვენ შეგვიძლია მათზე განმახორციელოთ ნებისმიერი რამ, რაც კი ჩვენ გვინდა განმახორციელოთ და ისინი არიან პრაქტიკულად ცხოველები. ამიტომ ყოველგვარი ძალადობა მართლა გამართებულია და გამოდის ეს პანელი თეოლოგი ფრანცისკო დე ვიტორია და ამბობს, არა, ქრისტიანული კანონი ეხება ინდიელებსაც. ახლა დღეს დღმანდელი პოზიციიდან, როცა თანამედროვე ადამიანმა იცის ყველაფერი სამყაროს შესახებ, როცა ფეისბუქში ვარ ყველა და როცა ჩვენ თავისუფლად გამოვთვალთ ჩვენ სამხრეთებას ან დადებით მოსაზრებას სამაფეთქო ორნაზე, ეს შეიძლება სასაცილოდ მოგვიჩვენოს ეს გამართი, რომ როგორ ოდესმე საკამათო იყო ის, რომ ყველა ადამიანი ადამიანია და სწორედ ეს არის ევროპული ღირებულების ერთ-ერთი მთავარი გამოვლენა და ეს გახლავთ იმ პავლე მოციქულის სიტყვების ინტერპრეტაცია, რომელიც ამბობს, რომ ღვთის მადლი ყველაზე თანაბრად ნაწილდება და ამ შემთხვევაში ეს არის ინტერპრეტირებული სამართლებრივად, სადაც მოგესმენთ, ის არის ბერი სასულიერო პირი, რომელიც ამბობს, რომ კანონი ეხება ყველას თანაბრად და არა აქვს მნიშვნელობა ადამიანი ინდიელია თუ ესპანელი ან ინგლისელი. და ეს იყო ერთ-ერთი გარღვევა, რაც მე იმუშავე მოვიყვანე. ერთი ციტატა, რომელიც ასევე მე მინდა თქვენ წარმოგიდგინოთ, ეს არის ევროპული სიამაყის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოვლენა, როგორც ამბობენ, ევროპული ეთნოცენტრიზმის. ეს გახლავთ ოგიუსტ კონტი, რომელმა სიტყვა მოდერნობა, თანამედროვეობა, ჩვენ ვთქვით თანამედროვე არისო, აი მას ეს კაცი პირველად თქვა მან ამ ადამიანმა, ის აღნიშნავდა, რომ ევროპული ტიპის საზოგადოება, მე-19 საუკუნეში მოგეხსენებათ, ევროპაში ინდუსტრიალიზაციის პროცესი მიმდინარეობს, ტექნოლოგიები ვითარდება და ასე შემდეგ, გახლავთ ის რისკენაც მთელი მსოფლიო აიღებს მერე გეს. დღეს ეს არავის არ უარყოფს. აი მაგალითად, როდესაც ჩემი სტუდენტი მეუბნება რაღაცას ძალიან ქართულს, რომელიც არაევროპულია, მეუბნება, ხო? მეუთხარი, აბა თქვენ რა სწავლობთ უნივერსიტეტში? უნივერსიტეტში სწავლობენ ფილოსოფიას, სწავლობენ მათემატიკას, სწავლობენ ფიზიკას, გავხდეთ ლოგიკას, ისტორიას თუ ლიტერატურას, თუნდაც ისინი სწავლობენ და თვითონ უნივერსიტეტი არის საკუთრივ ევროპული მოვლენა, რომელსაც ჩვენ დონეშია ჩვენ ცოდნას ვეუფლებ. ესე იგი, გამოდის, რომ პრაქტიკულად ევროპული მოდელები, განათლება, ეკონომიკის წარმოება, მენეჯმენტი და თუნდაც ის, რასაც დღეს ჩვენ ერთმანეთთან ვაკეთებთ, აქ ურთიერთობაში, ხო, დისკუსია და უშეკ ლექცია და ასე შემდეგ, არის საკუთრივ ევროპული მოდელი ცხოვრების და ამ მოდელში ცხოვრობ ჩვენ. ამიტომ უნდა ითქვას, რომ როგორც ამბობდა მისი ერთ-ერთი ესე იგი შვედიელი ინტერპრეტატორი, რაინ ნარონი, ამბობდა, რომ ვერავინ ვერ უარყო ოგიუსტ კონტის ეს ქედმაღლური განცხადება, რომ ყველა საზოგადოება, მსოფლიოს ყველა საზოგადოება მიირთვის დასავლური ღირებულებებისკენ. რა არის ეს დასავლური ღირებულებები, კაცმა რა თქვას? რაში მინდება ეს? ეს გახლავთ სიტყვის თავისუფლება, წმენის თავისუფლება, საკუთრების უფლება და ინდივიდის უზენაესობა. სიტყვის თავისუფლება ეს იმას ნიშნავს, რომ მე შემიძლია ნებისმიერი რამ თქვა საზოგადოებაში, ჩემი პასუხისგებლობით ხარდი ან დავისჯები ან არა, გააჩნია რას ვიტყვი. წმენის თავისუფლება ეს არის, რომ მე თქვენ წინაშე ვარ და მე ვარ და ხარულობი მაგალითად კათოლიკე და ვიღაცა მართლმადიდებელია, ხო? საკუთრების უფლება ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემი სახლი, ჩემი ციხე, ციხესიმაგრეა, ლათინური გამონათქვამი, რომელიც მე ინგლისურში გადავიდა, წარმოადგენს, ესე იგი, დასავლური ცივილიზაციის და კულტურის არსენი, თქვა კუთხე, სადაც დასავლური ცივილიზაცია და ინდივიდის უზენაესობა. იმიტომ რომ უმცირესობებს ყოველთვის მეტი ასო უმცირესობების მიმართ ყოველთვის მეტი პასუხისმგებლობა აკისია უმრავლესობას და არ შეიძლება უმცირესობების ეთნიკური, რელიგიური სიტუაციის დაჩაგვრა იმის გამო, რომ უმრავლესობა ამბობს, რომ ისინი არ უნდა არსებობდნენ, ან ისინი უნდა გადავა